რუსული კანონის მიღების გამო ოცნების რიგებს მისი წევრები ტოვებენ. ხელისუფლების ანტისახელმწიფოებრივ ქმედებას აკრიტიკებს და თანამდებობას ტოვებს ლევან ბერძენიშვილი ის თელავის საკრებულოში საპროცედურო და იურიდიულ საკითხთა კომისიას ხელმძღვანელობდა. ეს არის პროტესტი კანონზე, რომელიც პარლამენტმა მიიღო, ამბობს ქართული ოცნების უკვე ყოფილი წევრი ია გულიაშვილი. ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში, გისმენია. დიახეთი, პირობას ასრულებს თელავის საკრებულოს დეპუტატი ლევან ბერძენაშვილი, რომელიც უახლოეს ხანში დატოვებს როგორც პარტია ქართულ ოცნებას, ასევე ფრაქციასაც. ეს გადაწყვეტილება, საბოლოო გადაწყვეტილება დეპუტატმა მას შემდეგ მიიღო, რაც გუშინ ქართულმა ოცნებამ პრეზიდენტის მიერ დადებული ბეტო რუსულ კანონზე დაძლია. ბერძენაშვილი პარალელურად არის საკრებულოში სამანდატო საპროცედურო და იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე. იმის შესახებ, რომ ის გადადგომას აპირებდა თავდაპირველად განცხადება ჯერ კიდევ 26 აპრილს მიმდინარე საკრებულოს სხდომაზე გააკეთა, ის პარლამენტარებს კანონის უკან გაწევას თხოვდა და იმ ზიანზე საუბრობდა, რაც ის მოუტანს ჩვენს ქვეყანას, რასაც მოუტანდა ჩვენს ქვეყანას მიღების შემთხვევაში, როგორც ის ამბობდა, მაშინ როდესაც ჩვენი დასავლელი პარტნიორები მოგვიწოდებენ, რომ კანონი დამაზიანებელი იქნება ქვეყნისათვის. გარდა ამისა, შესაძლოა შეგვიწყდეს ვიზა ლიბერალიზაცია და აიღოს უკან ევროპამ კანდიდატის სტატუსი. ხელისუფლების მხრიდან მიღებული გადაწყვეტილება იქნებოდა დანაშაული. როგორც უკვე გითხარით, ლევან ბერძენაშვილმა პირობა შეასრულა და დღეს მან უკვე გააკეთა განცხადება იმის შესახებ, რომ უახლოეს ხანში დატოვებს როგორც პარტია ქართულ ოცნებას, ასევე თანამდებობასაც თელავის მუნიციპალიტეტის საკრებულოში. მე პროტესტი გამოვთქვი 26 აპრილის საკრებულოს თორმეზე, იმასთან დაკავშირებით, რომ გამჭვირვალობის კანონი ჩვენთვის იყო მიუღებელი, იქიდან გამომდინარე თვლიდი, რომ ეს იყო არაკონსტიტუციური, იყო მოღალატეობრივი და მისი მიღება არ შეიძლებოდა. შესაბამისად პირობა დავდე, რომ თუ ამ კანონს მაინც მიიღებდა პარლამენტზე, იგი ძალაში შევიდოდა, მე დატოვებდი პარტიას და თავმჯდომარეს. ამ პირობას შევასრულებ მე 10 ივნის ბრუნდები სამსახურში, შებულებაში ვარ ამჟამად. და უახლოეს საკრებულოს დომაზე საჯაროდ გავაკეთეთ გარცხადებას და დაწოვებ თანამდებობას და პარტიას. ბატონო ლევან, გამოხმაურება თუ ჰქონდათ თანაგუნდელებისგან? არავითარი გამოხმაურება არ მქონია. არ ვიცი რას ფიქრობენ, აღარმოგენა ამბობს. ბევრმა უნდა მიბაძოს, მათ უნდა გამოიჩინონ გამბედაობა, იმიტომ რომ მეგობრებო, ქვეყანა არის პირველი, ეროვნული ინტერესი არის პირველი და მეორე არის ჩვენი პირადი კეთილდღეობა. და ძალიან გთხოვთ ყველას, ყველა პარტიის წევრს თუ არ ვიცი საჯარო მოხელეს, ნუ გახდებით მონები, ნუ შეხვალთ ისტორიაში მოღალატეებად. ბატონ ლევანი დაწყვეტილებაში ასრულებს თავის პირობას, ანუ მიცემულ სიტყვას. რა შეეხება დაიწყო თუ არა რღვევა ქართულ ოცნებაში, კი დაწყებულია, ყველას ხვალ ეს სამშობლო და ყველა აპირებს თავსაფრთხის ცხოვრებას. ანუ ჩვენ ნებისმიერმა პოლიტიკურმა ძალაპარტიები არის წარმავალი მომავალი. ყველა უნდა მიიღოს ისეთი გადაწყვეტილება, რომელიც მისი სამშობლოსათვის იქნება წინდ გადადგმული ნაბიჯი, ხო? ჩვენი ისტორიული ნაბიჯი, ჩვენი ისტორიული შანსი მოხვედრისა იქ დაწყებული ვახტანგ მეექვსედან, ხო, დაწყებული ბორგასი და არის ევროპა, ჩვენ ქართული ხალხის არჩევანი. როგორც უკვე მოისმინეთ ბერძენაშვილის მიერ გაკეთებულ განცხადებას, პოლიტიკური შეფასებები მოყვა როგორც პარტიების, ოპოზიციური პარტიების, ასევე სამოქალაქო სექტორის მხრიდან. პარტია ახალის წევრმა იმედა კევლიშვილმა განაცხადა, რომ ქართული ოცნება არ დგას არანაირ სოციალურ ფენაზე და ის მხოლოდ სიპებისა და აიპების დახმარების იმედად არის და ხშირად სწორედ საბიუჯეტო ორგანიზაციებში დასაქმებული ადამიანები მიჰყავს ქართულ ოცნებას გაურკვეველ საპროტესტო აქციებზე. სამოქალაქო სექტორი კი მოუწოდებს სხვა საჯარო მოხელეებსაც, რომ ბერძენიშვილის მსგავსი გადაწყვეტილება მიიღონ და სწორი პოლიტიკური კურსი აირჩიონ. როგორც თავად ლევან ბერძენაშვილისგან მოვისმინეთ, ის ამ დროისათვის იმყოფება შვებულებაში, 10 ივნის დაბრუნდება საკრებულოში და უახლოეს საკრებულოს სხდომაზე გააკეთებს ოფიციალურ განცხადებას, მიმართავს როგორც საკრებულოს, ასევე მის თავმჯდომარეს და დატოვებს როგორც პარტია ქართულ ოცნებას, ასევე ფრაქციასაც.